მოგესალმებით ყველას, ვინც უყურებთ ჩვენ არხს. შეგახსენებთ, რომ YouTube-ზე ჩვენი არხი არის ფულის გამომუშავება ინტერნეტით და ასევე გეტყვით, რომ დაიმატა ერთი ჩვენი საიტი, ქართული საიტი, სადაც შეგიძლიათ გამოიმუშავოთ ბიტკოინები, ლიტეკოინები და დოჯიკოინები უფასოდ, რაც შეეხება ჩვენს დღევანდელ გაკვეთილს, ვიდეოს, მინდა გითხრათ ერთი ახალი კრიპტოვალუტის შესახებ, რომელსაც როგორც ჩანს სერიოზული მომავალი აქვს. ესე იგი ვალუტა რამდენიმე დღეა რაც დაიწყო ტრიალი ვალუტამ და უკვე აქვს სერიოზული მონაცემები, აი 46 მილიონია უკვე ჩადებული ამ ვალუტაში მარტო. ეს არის ცხრილი, ეკონომიკური ცხრილი, რომლის მიხედვითაც შეგვიძლია გავიგოთ, რომელ ვალუტაში რამდენია თანხა ჩადებული. ნუ რა თქმა უნდა, პირველ ადგილზე არის ბიტკოინი, ეთერიუმი, ლიტეკოინი და ასე შემდეგ, ესე იგი ლისკი მეშვიდე ადგილზეა, სულ რამდენი ვალუტაა, ძალიან ბევრია და ესე მალე რო ავიდა, ესე იგი რაღაც სერიოზულია და ვიდეოებიც და სტატიებიც ისეთი ამ საიტზე, ამ ვალუტაზე, რომ აუცილებლად გაამართლებს ეს ვალუტა და ალბათ უკვე როგორც ჩანს ეთერიუმს ადრიან, რომ ეთერიუმი თუ ლისკი იქნება ბიტკოინის შემდეგ. ესე იგი დავიწყოთ ეხა დღესდღეობით ფასი არის ერთი ლისკის 46 ცენტი. გუშინ წინ ფასი იყო 37, ნუ ძალიან მალე გაიზარდა ფასი, მინდა გითხრათ, ესე იგი ნელა-ნელა კიდევ უფრო მოიმატებს და მოიმატებს ამისი ფასი. ესე იგი მოდი დავიწყოთ ამ საიტის, ამ ვალუტის განხილვა, ესე იგი საფულე, როგორ კეთდება საფულე. საფულე არის აი ესეთი სახის, საიტის ვიდეოს ქვემოთ დავტოვებ ლინკს, საიტის ლინკს. ესე იგი როგორ უნდა გააკეთოთ, აი ესეთი ლინკი იქნება. გადახვალთ, აი ლოგინ რო წერია. New account. შემდეგ აი ეს შეგიძლიათ შეცვალოთ რამდენიმეზე. აი ეს არის ჩვენი პაროლიც და ლოგინიც, ამით უნდა შევიდეთ ჩვენს აქაუნტში. ესე იგი აი ამას აკოპირებთ, შემდეგ გადადიხართ next-ზე, ასე აი აქ ჩასვავთ და გადახვალთ თქვენს აქაუნტში. ეს ნუ არავის ისი არ იმას ქნათ, არც ვიდეოში გამოაჩინოთ და არც რაღაც, ეს შეინახეთ ჩვეულებრივ სადმე. ესე იგი გაგიხსნით შემდეგ აი ესეთ გვერდს, ეს იქნება ჩვენი საფულე. ნუ ჯერჯერობით მე რაც ვნახე საფულეები ყველაზე მარტივი და გასაგები ეს საფულე იყო, იმიტომაც გადავწყვიტე რომ ეს საფულე ამერჩიე და მეც დავრეგისტრირდი ამ საფულით, ამ საიტზე. ესე იგი აი ეს არის ჩვენი მისამართი, ჩვენი ლიქსის მისამართი, როგორც ბიტკოინების გვაქვს და ასე შემდეგ. ამ მისამართზე გადმოვიტანთ თანხას. ასევე მინდა გაჩვენოთ რამდენიმე კრანი, ლისკის კრანი, ჯერჯერობით ბევრი არ არის გამოსული ესეთი კრანები, ნუ ერთ-ერთი არის აი ეს კრანი, ყოველ 10 წუთში ერთხელ იძლევა სატოშებს, აი აქ წერია, ესე იგი რეგისტრაცია ხდება ჩვეულებრივ, ჩასვავთ ლინკს, როგორც ფაუსეტ ბოქსი, ნუ აქ ფაუსეტ ბოქსი არ ჭირდება, ჩვეულებრივ ჩასვავთ ლინკს და შეიყვანთ კაპჩას. ჯერჯერობით არის, როგორც გითხარით, ძალიან დაბალი ფასი ამ ვალუტის და აუცილებლად გაიზრდება და მერე ამდენს ვერ აიღებთ სატოშებს, ლიქსის სატოშებს. აბა, რამდენი 45,000 მოგვცა. ნუ ცოტასაც არ იძლევა, ყოველ 10 წუთში იძლევა თან. მეორე საიტი არის უფასო საიტი, აი ეს საიტია. ესე იგი, მოდი ჩავსვავთ აქაც. შემდეგ ალბათ დაიკლებს. შემოსავლებიც ესეთი უფასო წყაროებიდან დაემატება. აი 482,000 მოგვცა. ესე იგი აქედან ავტომატურად გადადის ჩვენ საფულეში და დაგვიგროვდება ჩვენ საფულეში, შემდეგ დაემატება საიტებზე საფულეების შეცვლაც, ვალუტის შეცვლაც ერთმანეთში და რაღაც. ეხა დღეს არ ვიცი ეხა რომელ საფულეებზეა, ნუ იბოტზე ვნახე. გაგაჩვენებთ ეხლა. იბოტზე ვნახე ეს ვალუტა და ესე იგი აქ რამდენზე არის კურსი? 46-ზეა. იბოტი როგორც ძალიან მალ-მალე იმატებს, აი 47 არის იბოტზე. ერთი ლიქსი არის 47 ცენტი. შეგიძლიათ აქაც გადმოიტანოთ, ნუ ყველაზე ისეთ მდგომარეობაში ამ საიტზე. ეს არის მაინინგ საიტი, Hype mining საიტია, უფასო საიტი, მაინინგებს ფულის ჩარიცხვის გარეშეც, ნუ ამ საიტის ლინკსაც დავტოვებ. შეგიძლიათ შემოიტანოთ, აი აქედან გააკეთებთ დეპოზიტ, არ ვიცი მეც არა ვარ ბოლომდე გარკვეული. დღეს ვნახე პირველად ამაზე ვიდეოები. ლიქსი, აბა სადა გვაქვს? არ არის ჯერჯერობით და მარტო მაინინგია აქ. მარტო მაინინგი აქ ეტყობა. ხო, არ არის ჯერ დამატებული. ხო, ნუ ვალუტა არის კარგი და ცოტა ხანში თქვენ თვითონაც ნახავთ, ნუ თქვენი ნებაა თუ გინდათ სუნო გამოიმუშავებთ, ესე იგი ეხა მე ჯერჯერობით მარტო ეს ორი უფასო წყარო მაქვს, რომლებიც გაჩვენეთ და თუ ნახე ვიდეოს ქვემოთ დავამატებ, ამ ორ წყაროს დავდებ ყოველ შემთხვევაში ეხა. შეგიძლიათ დარეგისტრირდეთ ამ საფულეზეც, გააკეთოთ საფულეც და გადმოგივათ ავტომატურად ლისკები. ნუ სულ ეს იყო დღევანდელი ჩვენი ვიდეო და ამ ვალუტის განხილვა. ნუ მერე და მერე დაემატება ალბათ სხვადასხვა სიახლეები და გავიგებთ. ნუ თუ არ გაქვთ ჩვენი არხი გამოწერილი, გამოიწერეთ. თუ მოგწონთ ვიდეოები დაალაიქეთ და მადლობა ყურადღებისთვის.